რაც შეეხება ამ კინოს დიდ სიწმინდეს, რატო ჰქვია თეთრი ქარავანი? ამ ღელას გოგო უყვარს მარია, არა ქართველი, მაგრამ უყვარს, შეუყვარდება იქაური გოგო. ყიზანში დავდიოდათ კასპიისპირეთში საძოვარში ცხვრები და მერე ეს ბიჭი გულს აიცვიებს. აღარ მინდა ცხვრება შემჭამაო, დამღალაო და მერე ამოვარდება ქალიშხალი და ეს ქალიშხალი ცხვარსაც იმსხვერპლებს და მარტიასაც. და ეს ძმა ვაჟა კეთში ხელებს დააყრის, შენი ბრალიაო. ეს ჯერ თავის მართლებაზეა, რომ მე რა შუაშია მე რა დავაშავე, ერთხელ თქვიო, რომ აღარ შემიძლია ცხვარში ყოფნაო და ერთხელ გადაუდე გზას და გზამ არ შემარჩინაო, არ დამინდოო და სიტყვა არ გატეხესო, იმიტომ რომ მამის, ანუ მარტიას სიტყვას არ გადავლენ და არც რო გადავიძენ შენ სახეს ვერ ნაცვალებ მე მტყუივარო. ანუ გამოვიდა რომ თუ კი ადამიანი თავის რჩეულ გზას, თავის მწყემსობას ღალატობს, აი ამოვარდება გარეთ ქალიშხალი და წარეკავს ყველაფერს. ამიტომ როცა ნავში იმყოფება მაცხოვარი, ნავში იმყოფება მაცხოვარი, მაცხოვარს ჩაეძინება. ჩაეძინება და ამოვარდება ქალიშხალი და ჩანთქმას უპირებს აი ამ ნავს. პეტრე მივარდება და შეანჩნებს, ადე გაიღვიძე ვერ ახედავ ვიღუპებითო. მაცხოვარი ხელებს გაშლის, ზღვა დაწყნარდება, დამშვიდდება და რა უნდა ამოვიკითხოთ აი ამ მიგავიდან. როცა უფალს ზღვიძავს, მაშინ ჯერ სტიქიები არ გვემუქრება. როცა უფალს ჩაეძინება ჩვენში, აი ეს სტიქიები მერე აბაბო ქდება. როცა ჩაკვდა იმ წყებში, ერთ მწყემში გელაში სიყვარული და უღალატა მარიასაც და თავის მწყემსობის გზასაც, ამოვარდა ქალიშხალი და წალეკა ცხვრები. აი ესაა მთელი ამ თეთრი ქარავანის ბიბლიური პასაჟები, აი სახარების ეპიზოდების გაცოცხლება პირდაპირ და იგივე ეუბნებიან ლაზარეს დების საყვედურს, მართლაც მარიამიც. შენ რო აქ ყოფილიყავიო, არ მოკვდებოდა ლაზარეო. ანუ დაიწყო ტირილი იესომ, იესო აცემდა და მოწაფეები ეძახიან, შეხედე როგორ ყვარებია. ანუ როცა უფალი ჩვენს გვერდზეა, მაშინ ენაც გადარჩენილია, ერიც გადარჩენილია. როცა უფალი ჩვენს გვერდზე არ იმყოფება, მაშინ ლაზარეც კვდება და ქალიშხალიც აბობო ქდება. ამიტომ უფლის მობრძანებას გაუმარჯოს. ველოდებით ეხლა და წინ ლამაზი დღეები გველის. ჩვენ გულებში. ო, ლამაზი საუბარი გამოგვივიდა. დიდებად მადლობა უფალს. იმედია გააგრძელებთ მონოლოგს. თქვენ პრაქტიკულად, რა ქვია, ჩვენი ლექციის მთელი სულ და გულს ეხლა მოусაეთ, ხელახლა გავაცოცხლოთ. ნუ ბოლოს რო შემოიტანე რა იყო აბა? ბოლოს ესაა? სხვა არისო. ეს იყო სხვა. ნახოთ რა არის ეს. ეს ოკოიანი. გაცოცხლებული იყოს ყველა ქართველში. ვინაც მიივიწყა ქრისტე ღმერთი მის არ დაკარგული იყოს.